მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ფრეიზი მათე. დღეს მე უნდა შევთავაზოთ Clash Royale. როგორც იცით, მყავს 10 ლეგენდარი კარდი და მაკლია ერთი ლეგენდარი კარდი, რომელიც არის ბანდიტი. დღეს რომ გავიღეთ ზე, ამივიდა ბანდიტის შოპში და მეთქი რატომაც არა გადავიღებ ვიდეოს და ვიყიდი ბანდიტს. მოდით ასეც მოიქცეთ, ვიყიდოთ ბანდიტი და ყავს უკვე ყველა ლეგენდარი, რაც ძალიან მაგარია. 11 ლეგენდარი მიხარია, ძალიან მაგარია. ეს 8 ლეგენდარი, რომელიც ჩანს ეკრანზე, და ასევე დაბლა არის 2 ლეგენდარი, რომლებიც არიან ეს ბანდიტი, რომლებიც არიან ინფერნო დრაგონი, და ასევე დაბლა არის ეს ლავა, კი, ლავა, რომელიც არის მეორე ლეველზე. მოდით ბანდიტი ჩავსვათ სპარკის ნაცვლად და გავაკეთოთ ერთი ფრენდლი შეტევა და ვნახოთ, მოიგებთ რას ვიზავთ, ვეცადოთ რომ კარგად ვითამაშოთ. ბანდიტით არ მითამაშია, არ ვიცი ჯერ როგორ ნავიხმარო და რანაირად. Ну, ეს კლანჩესტის გვაქვს, რომელსაც გავხსნი ასევე სეზონის ჩესთან ერთად და ვნახოთ ეხა იმედია ვინმე დაგვეთანხმება. 4 კაცია ჯერჯერობით ონლაინში. მიდით ეხა მეგობრებო, 3 კაცია იმედია ვინმე დაგვეთანხმება და გავაკეთებთ ერთ შეტევას, საკაიფო შეტევას. და დაგვეთანხმა ასეც არის 013. მადლობა, მოუხადოთ მას. და დავიწყოთ შეტევა. მოდით თავდაპირველად აი სვიზარდით დავიწყოთ, რომელიც უნდა დავსვათ King Tower-თან და ვნახოთ რას მოიმოქმედებს ჩვენი მეგობარი. და აქ დასვა Canon-ი, მაგრამ აქ პრინცესათი ადვილად გავანადგურებთ მას. ასეც არის ერთხელ ესრულა და ნახეთ, უბრალოდ ძალიან ადვილად ანადგურებს მას. ну აქ მოდით ლამბერჯეკი დავუსვათ მარცხნიდან და უკან მივადევნოთ ბანდიტი. იმედია ავიღებთ ცალთოვერზე, მიაღწევენ. იმედი მაქვს დიდი, აქ მინიონები დაგვიცვა, რაც ცუდია ჩვენთვის. ну აქ დაარტყა ერთხელ და მეორეთაც დაარტყა ბანდიტმა და საკმაოდ დააკლო სიცოცხლე ცალთოვერს. მშვენიერია ჯერჯერობით კარგად მივდივართ, ასეც უნდა გავაგრძელოთ შეტევა. აქ პრინცესა დავსვათ მარცხნივ და იმედია დააკლებს ამ თოვერს. ხო, იმედია დალაიქებთ, დავიყვანთ 500 ლაიქზე, იმიტომ რომ ამით მაძლევთ თქვენს ტიმს, რა თქმა უნდა, გადავიღო უფრო კაი ვიდეოები, უფრო მალმალე დავდო ვიდეოები და ალბათ ქვენიცით ჩემო მეგობრებო. ну აქ ბანდიტიც დაუსვათ, იმედია შეაჩერებენ აქ ელიტ ბარბარიანს. მშვენიერია, ძალიან კარგი. ეხა შეტევაში გადავდივართ და ქენონი დაგვისვა, ნახოთ ბანდიტი როგორი მოქმედებს. შენიარია, წესით უნდა მოკლას ხო ქენონი? კი, მოკლა ქენონი, მაგრამ აქ ექსიკიუშენერი დასვა, რომელიც არის როგორც იცით საკმაოდ ძლიერი კარდი და რა ვიცი, იხმარეთ თუ გინდათ. აქ მაინერი დაუსვათ და შეაჩერებს ექსიკიუშენერს, რა თქმა უნდა. და მოდით აქ ლამბერჯეკი მივადევნოთ და ნახოთ, იმედია მიაღწევენ თოუერამდე, ხო? პრინცესა აქ საჭირო. ასეც არის, მივიდნენ მაინც და 1150-ზე დაუტოვეთ და ასევე პრინცესაც გადარჩა. მშვენიერია, ძალიან კარგი. აქ დაუსვათ აის ვიზარდი, რომელიც შეაჩერებს ელექტრო ვიზარდს. ნახეთ, თოუერის ეხმარება და დაველოდოთ, მოდით დაველოდოთ შეივსოს ელექსირი, იმიტომ რომ რო გადმოვიდეს შეტევაში, ცუდ სიტუაციაში არ ჩავარდეთ. ну როგორც ხედავთ, ორი კაცი გვიყურებს, მშვენიერია, ესე იგი აინტერესებს ხალხს და მოდით აქ ელექტრო ვიზარდი დავსვათ, რომ შევაჩეროთ როიალ ჯაიანთი და ასევე მაინერი დავუსვათ წინ და ასევე ლამბერჯეკია, ხო, საჭირო და საკმაოდ ბევრი დაგვაკლო, რაც ცუდია ჩვენთვის. აის ვიზარდიც აქ დავსვათ და მოდით მეორე ბანდიტის დავსვათ და ორი ბანდიტი მიდის შეტევაში აქ. ა პრინცესა საჭირო და იმედია ავიღებთ, ხო, თოუერს. ძალიან კარგი, მშვენიერია, ძალიან კარგად ავიღეთ ცალი თოუერი და ეხლა უნდა ვიზრუნოთ, რომ არ აგვიღოს მან ჩვენი თოუერი და ნახოთ აქ რაივიარდი დაუსვათ და იმედია შეაჩერებს როიალ ჯაიანტს. ველ პლეიდო, მადლობა მეგობარო, მადლობა. და აქ შევაჩერეთ, ასეც არის, 479-ზე აქ დატოვებული ჩვენ თოუერს სიცოცხლე და არ ამგონია აქ რამე მოახერხოს ჩვენმა მეგობარმა. ну საკმაოდ კარგად ვითამაშეთ, როგორც ხედავთ, და მოიგეთ შეტევა. ასეც არის. კი, კი ბატონო. ხო, და სანამ ვიდეოს დავასრულებდეთ, მინდა გადაგიხადოთ მადლობა, იმიტომ რომ თითქმის ავედით 3000 subscribe-ზე. დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, შემოგთავაზეთ უფრო მალმალე ვიდეოებს და სანამ ვიდეოს დავასრულებდე, მინდა შემოგთავაზოთ ერთი მაგარი შეტევა ბანდიტისადმი.